პირდაპირ ეთერში. უზღებათა შორისი კომისიის თავმჯდომარე კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიასა და რამდენიმე სატელევიზიო მაუწყებელს რეკომენდაციით მიმართავს კომისიამ დღეს ნაციონალური მოძრაობის განცხადებაზე იმსჯელა, რომლის მიხედვითაც პარტიას რამდენიმე ტელეკომპანიამ შუალედური არჩევნებისთვის უფასო სატელევიზიო საარჩევნო რეკლამის განთავსებაზე უარი უთხრა. ნაციონალურმა მოძრაობამ საკითხში გარკვევა ოფიციალური განცხადებით კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიასაც თხოვა, რომელიც ამ თემაზე რამდენიმე დღეში იმსჯელებს. უზღებათა შორისი კომისიის თავმჯდომარის განმარტებით უფასო პოლიტიკური რეკლამის განთავსების ვალდებულება აქვს ყველა იმ მაუწყებელს, რომელიც იმ რეგიონებში მაუწყებლობს, სადაც პარლამენტის შუალედური არჩევნები ტარდება. უშიშროების საბჭოში შეხვედრას იუსტიციის მინისტრის მოადგილეც ესწრებოდა. იზიარებს თუ არა რეკომენდაციებს უცხება ილისო ჯარიაშვილი გვეტყვის მოამბის პირდაპირ ეთერში. იუსტიციის მინისტრის პირველი მოადგილე დავით ჟანდიერი არ ეთანხმება და არ იზიარებს რეკომენდაციებს. ის აცხადებს, რომ ასეთი ტიპის რეკომენდაციების გაცემა კერძო ტელეკომპანიების მიმართ სცდება უწყებათა შორისი კომისიის კომპეტენციას. განცხადება გააკეთა ასევე გიგაბუკერიას მოადგილემ თამარ კინწურაშვილი, ხსნის თუ რა ითვალისწინებს ამ შემთხვევაში კანონმდებლობა და აცხადებს იმასაც, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჯანსაღი წინასაარჩევნო გარემოსათვის კვალიფიციურ სუბიექტებს ჰქონდეთ უფასო პოლიტიკურ რეკლამაზე წვდომა. საუბარი არის იმაზე, რომ რამდენიმე დღისი ნაციონალურმა მოძრაობამ მიმართა უწყებათა შორისი კომისიას განცხადებით. ამ განცხადებაში საუბარია იმაზე, რომ ნაციონალურ მოძრაობას საშუალება არ ეძლევა სამ ტელეკომპანიაზე უფასო პოლიტიკური რეკლამა განათავსოს. კომისია არ არის უფლებამოსილი კერძო სუბიექტის მიმართ გარკვეული რეკომენდაცია შეიმუშავოს. საარჩევნო კოდექსის მიხედვით მხოლოდ შუალედური არჩევნების განმავლობაში ადგილობრივ მაუწყებელს აქვს ვალდებულება უფასოდ განათავსოს რეკლამა საარჩევნო სუბიექტის. უშიშროების საბჭოს მდივნის მოსაზრება არის, რომ ისეთი კომპანიები, როგორიც არის მაესტრო, მეცხრიარხი და იმედი, ჩაითვალოს ადგილობრივ მაუწყებლად. კანონმდებლობიდან გამომდინარე, არსად არ გამომდინარეობს, რომ ეს კერძო მაუწყებლები წარმოადგენენ როგორც ეროვნულ მაუწყებლებს, ასევე ადგილობრივ მაუწყებლებს. კომისიის კომპეტენცია არის საერთო გარემოს, საარჩევნო გარემოს შეუწყოს ხელი და ჩვენ ქონი არაერთი მაგალითი წინა არჩევნების დროს, როდესაც იმ პარტიის პრეტენზიები, რომელსაც ბატონი დავით ჯანდიერი წარმოადგენს, განხილვა და რეაგირება მომხდარა. კანონი ცალსახად ამბობს, რომ მაუწყებელი, რომელიც ფარავს ლიცენზიით განსაზღვრული ზონის და არა ზონების ტერიტორიას, ვალდებულია უმეტეს ნაწილს, ვალდებულია, რომ განათავსოს უფასო პოლიტიკური რეკლამა. პირველი კომენტარი გაკეთდა ასევე კომუნიკაციების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიაში. კომისიას ასევე მიმართა ნაციონალურმა მოძრაობამ განცხადებით და საკითხზე მსჯელობა დაგეგმილია ორ დღეში. კომისია შეისწავლის ამ საკითხს და საჯარო სხდომაზე მიიღებს გადაწყვეტილებას. თუ გაირკვა, რომ სამაუწყებლო კომპანიებმა დაარღვია საქართველოს კანონმდებლობა, მათ შესაბამისი სანქციები დააკისრება, თუ ეს არ დადასტურდა, არ დაკმაყოფილდება პოლიტიკური გაერთიანების მოთხოვნა. მე შეგახსენებთ, რომ ნაციონალური მოძრაობის განცხადებაზე მსჯელობის შემდეგ უწყებათა შორისი კომისიის თავმჯდომარე ავრცელებს ორ რეკომენდაციას, რომლის მთავარი ადრესატები არიან ერთის მხრივ კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია და მეორეს მხრივ მაუწყებლები. დიდი მადლობა ელისო ჯარიაშვილი საუბრობდა.